გამარჯობა. იმედი მაქვს ყველანი ჯანმრთელად ხართ. მოკლედ სანამ დღევანდელ საკითხზე გადავიდოდე, თხოვნა მაქვს, ვისაც გაინტერესებთ ჩემი ვიდეოები, subscribe-ის ღილა კი რო არის ვიდეოს კუთხეში, აი იმას დააწვეთ და გამომიწეროთ. ერთი სული მქონდა, როდის გამოვიდოდა მზე, რომ ვიდეო გადამეღო. ზოგადად ასეთი ტიპი ვარ, როდესაც მზიანი დღეა, უფრო პროდუქტიული ვარ ხოლმე და მირჩევნია მაშინ გავაკეთო, რაც გასაკეთებელი მაქვს. საკითხი, რომელზეც დღეს ვაპირებ საუბარს, არის ადამიანთა ტიპები კარანტინში. ყოველი შემთხვევისთვის ვფიქრობ, რომ ასე თუ ისე რაღაცა წარმოდგენა მაინც გაქვთ, რაზე ვაპირებ საუბარს. ანუ ალბათ გსმენიათ ამ ტიპებზე სხვადასხვა ადამიანისაგან, შეიძლება გისწავლიათ ამ საკითხზე რაღაცები და ამ შემთხვევაში ვგულისხმობ იმ ორ ტიპს, რომელიც ძირითადად გავრცელებულია, ინტროვერტი და ექსტროვერტი. მაგრამ არსებობს კიდევ მესამე ტიპი, ამბივერტი. ვინც იცით, რაც იგულისხმება ამ ტერმინებში, თქვენ ბედნიერი ტიპები ხართ და ვინც არ იცის, იმისთვის ვიტყვი მოკლედ და კონკრეტულად, ადამიანურ ენაზე და არა მეცნიერულად, რომ ინტროვერტები და ექსტროვერტები ერთმანეთისგან თავისი სხვადასხვა თვისებებით განსხვავდებიან, მაგრამ ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ძირითადი ფაქტორი, რითაც ხდება მათი ერთმანეთისგან განსხვავება, არის კომუნიკაბელურობა. და ითვლება, რომ ინტროვერტები ნაკლებად კომუნიკაბელური ტიპები არიან, ხოლო ექსტროვერტები უფრო მეტად კომუნიკაბელურები და ხალხის ტიპებია, ესე ვთქვათ, უყვართ ხალხთან ურთიერთობა. ბევრი განსხვავება აქვთ და მათ შორის არის ისიც, რომ ერთ-ერთი, ვთქვათ, სხვაობა არის ის, რომ ინტროვერტები უფრო შინაგან სამყაროზე ორიენტირებული ტიპები არიან და ექსტროვერტები უფრო გარე სამყაროზე და მათზე მოქმედებს უფრო გარე სამყაროს გამღიზიანებლები, ასე ვიტყვი რა. მაშინ, როცა ამბივერტები არიან ოქროშუალედი ამ ორ შორის. და ეს ნიშნავს რას? იმას, რომ ამბივერტებს სიამოვნებთ როგორც საკუთარ თავთან დარჩენა და ფიქრი რაღაცეებზე მარტო ყოფნა, აგრეთვე ხალხთან ურთიერთობა, კომუნიკაცია, მოგზაურობა, ახალი ადამიანების გაცნობა, ყველა სიახლის მიღება, ასე ვთქვათ და რა თქმა უნდა, გაანალიზებაც. მოკლედ რომ ვთქვათ, ალბათ ყველაზე კარგი ტიპია. აქ ვარ ცოტა სუბიექტური ალბათ, მაგრამ არ ვიცი, მე მომწონს ამბივერტები, ყველაზე მეტად მომწონს ეს კატეგორია. კარგი, ყოველი შემთხვევისთვის იმაში მაინც გაგარკვიეთ, რა იგულისხმება ამ ტერმინებში, ვინც არ იცოდით აქამდე და ახლა განვიხილოთ, ვინ როგორ დროს ატარებს კარანტინში. დარწმუნებული ვარ, რომ თვით იზოლაციის პერიოდი ყველაზე მაგრად უსწორდებათ, კი, სწორად მიხვდით, ინტროვერტებს. რატომ ინტროვერტებს? ზოგადად, ანუ ეს პერიოდი ყველაზე ნაცნობი სიტუაცია ინტროვერტებისთვის. რადგან ბევრი ისეთი რამის კეთების საშუალება მიეცათ, რასაც ისედაც აკეთებდნენ აქამდე და ძალიან კარგად გრძნობდნენ თავს ამით. მაგალითად, წიგნების კითხვა. ისინი აქამდეც მშვენივრად ახერხებდნენ წიგნების კითხვას. ყველგან, სადაც კი ვინმე ისეთ ტიპს წააწყდებოდით, რომელიც მარტო იჯდა, აი თუ შეგიმჩნევიათ და ან მეტროში წიგნს კითხულობდა, შეგიძლიათ გადაჭრით, ჩათვალოთ, რომ ინტროვერტთან გაქვთ საქმე. ანუ ყველა შესაძლო გარემოში, სადაც ისინი თვლიან, რომ შესაძლებელია თვითიზოლაცია, ისინი ამას აუცილებლად აკეთებენ. არ სჭირდებათ სახლი მაინც და მაინც იმისათვის, რომ მარტოები დარჩნენ. ხვდებით? ანუ ყველგან შეუძლიათ ამის გაკეთება.
ესენი არიან ტიპები, რომლებიც აქამდეც მშვენივრად ეხვეოდნენ ღუნღულასაბნებში და ჭამდნენ და Netflix უყურებდნენ. დიახ, აქამდე შეეძლოთ მშვენივრად ამის გაკეთება. ძილზე ხომ არაფერს ვიტყვი, ეს მათი ჰობია. მოკლედ, ყველაფერს ისე აკეთებენ, როგორც თვითონ უნდათ და იმ ტემპში, როგორც თვითონ სიამოვნებთ. ანუ, ინტროვერტი არ უნდა აჩქარო არაფერზე. თავის რითმს უნდა მიყვეს რა ცხოვრების. რთული პერიოდი აქვს იმ შემთხვევაში, თუ კი ადამიანებთან ერთად უწევთ ყოფნა ერთ სივრცეში. აი მაგალითად ოჯახის წევრებთან. თუ კი ცალკე ოთახი აქვთ, ეგ დიდ პრობლემას არ წარმოადგენს, მაგრამ თუ კი ცალკე ოთახი არ აქვთ, აი მაშინ იქნება პრობლემა. უწევთ ყველა იმ განსხვავებული პიროვნების ატანა, რომელსაც აქამდე ძალით უძლებდნენ, იმიტომ რომ სახლიდან გადიოდნენ. ისინი, თორე თვითონ არა. ხო და ამ გადმოსახედიდან ინტროვერტებისთვისაც რთული პერიოდია. ახლა რაც შეეხება ექსტროვერტებს. ჰო, ამათთვის არის თუ არის რთული. როგორ შეუძლია ადამიანს, რომელიც 24 შვიდზე სულ გადარბენაზეა, იჯდეს ერთ ადგილას. მთელი დღის მანძილზე. ერთ საიდუმლოს გაგანდობთ. არ შეუძლიათ. ჩათვალეთ, რომ ეს მათთვის მონობის ტოლფასია. ფაქტიურად დაბმულები არიან, შებოჭილები, არც ერთ შემთხვევაში. მათთვის უმოქმედოდ ყოფნა 24 შვიდზე თან 2 ან 3 თვის მანძილზე არ შეიძლება. ანუ, როგორ გითხრათ, აი ცაგარელი კარგად ამბობს ხოლმე შემდეგ ფრაზას. ადამიანები, რომელთაც მაღალი ენერგოტონუსი აქვთ. აი ექსტროვერტები არიან სწორედ ისინი, ვისაც მაღალი ენერგოტონუსი აქვთ. ვერ გააჩერებ ერთ ადგილას. მოდი და მოსთხოვე რამე ახლა. ხო და ესენი როგორ ატარებენ დროს კარანტინში, ეგ არის საინტერესო. მოდი ამათ კიდევ ორ კატეგორიად დავყოფ. არის ექსტროვერტების ის კატეგორია, რომელიც არაფრად არ აქდებს ვირუსს და გადის გარეთ და დატანტალებს, სანამ ღამის 9 საათი გახდება და მერე სახლში ზუსტად 9:01 წუთი აკლია, მაგ დროს შედის. და არის ექსტროვერტების მეორე კატეგორია, რომელიც TikTok-ს აკეთებს და ვიდეოებს იღებს. თუმცა, რა თქმა უნდა, არსებობს კიდევ მესამე კატეგორია ადამიანების, რომელიც არც წიგნებს კითხულობს, არც TikTok-ს იღებს, არამედ პირიქით რაღაცა სხვა რამით არის დაკავებული. მაგალითად, ან აცხობს, ან საჭმელებს აკეთებს, რაღაც ნაირ-ნაირებს. ან საერთოდ არაფერს აკეთებს, იმიტომ რომ ამინდი არ უწყობს ხელს, რომ კარგ ხასიათზე იყოს და რამე გააკეთოს, ან პროდუქტიული იყოს. მაგრამ ალბათ შეგიმჩნევიათ, რომ TikTok-ი გააკეთა ისეთმა ხალხმა, რომელზეც საერთოდ ვერ წარმოიდგენდით, რომ შეიძლებოდა ასეთი რამ გაეკეთებინა. I mean, სითამამე უნდა, ხო ხვდებით რა? სითამამე უნდა იმას, რომ შენი ვიდეოები გადაიღო და მერე ატვირთო იმ TikTok-ზე და ვიღაცამ უყუროს. და თან ეს ისეთი ვიდეოებია, სადაც ძირითადად ან ცეკვავ, ან რაღაცა იჯღანები, ან ვიღაცას ეკაიფები, ან რამე ეგეთი რა. და ამ ვიდეოებს ხედავს ბევრი ხალხი. მაგრამ თქვენ ვერ წარმოგედგინათ, რომ ეს ადამიანი TikTok-ს გააკეთებდა. გინდათ გითხრათ ეს მე რამდენი კატეგორიაა? ზუსტად მესამე. ამბივერტები. ესენი სწორედ ის ადამიანები არიან, რომლებიც ორივე ტიპისთვის დამახასიათებელ თვისებებს აერთიანებენ თავის თავში. ანუ მათ უყვართ ჩუმად ხალხისგან შორს ყოფნაც და უყვართ ხალხთან ურთიერთობაც და რაღაცა თავის წარმოჩენაც. მაგრამ ამას სხვადასხვა დროს აკეთებენ ხოლმე. ანუ გააჩნია მათ ხასიათს. რის ხასიათზე ვარ დღეს? მინდა რომ რამე გამოვაცხო, მოდი გამოვაცხობ რამეს. მინდა რომ ხალხმა ნახოს თუ არ მინდა. რაღაცა სიტყვიან.
მოდი, დღეს ნუ დავდებ, რომ არ გამლანცხოთ. მე რაღაც ძალიან კარგს გააკეთებს, ან რამე ძალიან ლამაზ გამოაცხობს და იცი რა, ისეთი კარგია, რომ ხალხმა უნდა ნახოს. და გააზიარებენ ხოლმე Facebook-ზე და დადებენ. ანუ, ხან მალავენ საკუთარ თავს, ხან პირიქით ამჟღავნებენ. ეს ადამიანები არიან ამბივერტები. და ერთი მათი თვისება არის ის, რომ არაპროგნოზირებადები არიან. არასოდეს არავინ იცის, როგორ მოიქცევიან. გახსოვთ, რომ გითხარით, ეს ჩემი საყვარელი კატეგორიაა თქო. ეს ჩემი საყვარელი კატეგორია, იმიტომ რომ არაპროგნოზირებადი ხალხი არიან. და აბა გამოიცანით, მე რომელ კატეგორიას მივეკუთვნები. არა, ექსტრავერტი არ ვარ. ამბივერტი ვარ, ნამდვილად. ზუსტად ვიცი, 100%-იანი. უბრალოდ ხანდახან ცოტათი უფრო ექსტრავერტობისკენ ვიხრები. განა რამე, ცოტათი რა. კარგი, ამ ყველაფერს თავგავანებოთ. ერთი რამ ფაქტია. ყველა ტიპის ადამიანს თავისებური ხიბლი აქვს რა. ამაზე უნდა შევთანხმდეთ. ხანდახან კარგია მარტო ყოფნა, რაღაცის კითხვა, ან რამის ყურება, ფილმების, სერიალების, მარტო, ფიქრი. საკუთარ თავში ჩაღრმავება, ადამიანების ფსიქიკაში ძრომიალი. თუმცა, ხანდახან ძალიან კარგია ხალხთან ურთიერთობაც. რომ მოგენატრება ხოლმე და აი რომ შეახტები და ჯიგრულად რო ჩაეხუტები, გადაკოცნი და აბა როგორ ხარ და ვიქეიფოთან, თავზე დავიმხოთან. You know. მაგრამ ყველაზე მაგარი მაინც არავინ თქვას. ბალანსია. ყველაზე მაგრად ბალანსი ასწორებს. აი როცა იცი, რომ იცი რა, მაგრად გავერთე, მაგრამ დავიღალე, ეხლა დასვენება მინდა, სახლში ყოფნა მინდა, სიმშვიდე მინდა, ან პირიქით. დიდხანს იყავი სახლში, მშვიდად, მარტო, გამომწყდეული და იცი რა, გინდა რომ თავზე დაიმხო, გინდა რომ ცოტა გამოცოცხლდა ენერგიაზე მოხვიდე და რაღაც გააკეთო. I mean, ყველა ტიპს რაღაცა განსაკუთრებული აქვს რა. ხო და რო გამოხვალთ ხოლმე და რო ლანძღავთ ერთმანეთს, აი მათმა TikTok-ი გააკეთეს, რაღაცა, დებილიზმი და I mean, ხალხო, ყველანი ერთნაირები არ ვართ. და ყველა ერთნაირად ვერ გაუძლებს ამ კარანტინს. ეს TikTok-ერები რომ არ არსებობდნენ, თქვენ ამდენს ვერ იკაიფებდით. დაფიქრდით ამაზე. და by the way, სხვაზე რომ საუბრობთ, თქვენს კი გაქვთ TikTok-ი, აი მაგ ჩუმჩუმელა ინტროვერტებს. უბრალოდ ზემოდან გვიყურებთ ხოლმე. ხო, ჩუმად გვათვალიერებთ, რას ვაკეთებთ და როგორ ვაკეთებთ და მერე ღატავთ. ამან ეს გააკეთა, იმან ის გააკეთა. ჩვენ რომ არ ვიყოთ, ვინ გაგამხიარულებდათ ერთი. მოკლედ მეგობრებო, ეს არის სულ რისი თქმაც მინდოდა დღეისათვის. თუ რაიმე საინტერესო იდეები გექნებათ, შეგიძლიათ Instagram-ზე გამომყვეთ და მომწეროთ თქვენი იდეები და ვეცდები შეგძლებს დაგვარად გადავიღო ვიდეო თქვენს აზრებზე, ანუ თქვენს იდეებზე. მოკლედ, მომავალ შეხვედრამდე.